მოგესალმებით ყველას, მეგობრებო და დღეს ვითამაშებთ Forza Horizon 4-ს 20-დან ერთად. Hello, Sastavi. და ესე იგი, სადღაც კვირა ნახევარია, მეგობრებო, ორი კვირა, რაც ნაკიდი გვაქვს ეს თამაში, მაგრამ პირველად ჩავსთე ახლა, როგორც იცით, მუშაობთ, ირაკლისაც რამდენი ხანია ვიდეო არ დაუდვია, მეგობრებო. ძალიან გადატვირთული გრაფიკები გვაქვს. მეც მაქვს, მეგობრებო, Forza ნაკიდი. კი, ირაკლისაც აქვს. მე მე უახლოს მომვაჩეს სტრიმებში შემოგთავაზოთ Forza Horizon. კი, როგორც ხედავთ, მეგობრებო, ვეღარც სტრიმებსაო ვაკეთებთ ისე ხშირად, როგორც ვაკეთებდით, უკვე აღარც ვიდეოები იდება ისე ხშირად, როგორც ვდებდით და ძალიან დიდი ბოდიშით, მეგობრებო, ძალიან დიდი ბოდიშით, მაგრამ სამსახური ესეთი რამეა, ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანის ცხოვრებაში. ასე რომ, ბოდი ახლა დავიწყოთ თამაში. წავიდეთ რა. და ნახოთ. რაღაც ძალიან წაგო სამსიკუში, მაგრამ ნახოთ ერთი როგორია. მანქანები რა თქმა უნდა შეცვლილი იქნება ყველაფერი. გრაფიკებიც მაგრამ ძალიან. აბა ნახოთ ახლა როგორ იწება. და მე შემოგთავაზებთ ვიდეოებს უკვე, მე დაიკუშავი თამაშებთ ხომ, მე რამე ვიგონკავებთ, ბემბამ, რამე რუმე. რა თქმა უნდა, რაგანა. დავატუნინგებთ მანქანებს, ხომ მე ტუნინგებს მეფეებად, რაღაც ხო ესეა. აი ეს მაინც რაგანა დაგუდებით. დაიწყოთ მეგობრებო და ერთი შევაფასოთ. იწება. აბა ნახოთ მეგობრებო და საწესი როგორია. See a festival that never ends. Where you can be whatever you want to be. It's not your dream holiday anymore. It's your dream life. That's the horizon I see. Let me show you. Welcome to autumn, a new beginning for the festival that never ends. Don't go anywhere. Horizon is Hola here. Hola, sastao. In regard to this, hey, kako. This is Ramakana. Do you know me? Maybe something should have Opa. Why be rarak tro? Me gadave, be uko davito. Ekta megobrebo bodishit. შემოწმერთი მუსიკის ხმა როგორ არის, არ იმიტომ რომ ძალიან მაღაზია იყოს და მე რა დამიწერც რომ გიო მუსიკის ხმა ძალიან მაღაზია ბრო. აი ეს. ხედა პაუზებულია გიო? არ ვიცი მიგდის. ალბათ დაპაუზებულია. მომდემებს დაუწიოთ, ჩემო კარგებო და ზვირფასებო. თუ ნახოთ ერთი 5-5-ებზე. მაგას ხმას დაუწიოთ. ჯი ჯი, 5-5-ებზე იყოს. კი, აი ესე. შევინახოთ და წავიდე, გავაგრძელოთ. აა დაპაუზებულია. ხო. ეს მაგას ზიკუში ახლა ეს უნდა მოვიდე. რა დაო ჩემი? აუ რა მარკები ეძრობა ახლა აქე? ოპა. აუ ეს მაკლარენი ნახი რა სიტყვას ირო. ის ნახი რას გარბის? იდი. იდი გიჟა არა რა ძმაო, რა არა რა. მართალია ახლა არ მითამაშია მე ეს. აუ ძა. მაგრამ არა რა ადამიანს როცა სკილი აქვს, სკილი აქვს იკუში. იორგი. ნაადრევა თქვა მოგივიდა შეფასება. ცოტაკი იკაი. ახლა შენ მას მიშურები გაი, კი მცაბა. ეს რა არის ეს? აა ეს გადახვევის თემა? აა მაგრამ სამსაცხო ქონდა გადახვევის თემა, გახსოვს? და რაღა რა თქმა უნდა რა ხო? ანუ იქ რა მერია? აი ესე. ისე ვაგერია და. ისე ვამერია. ხო და ისო გადავახვიო თირაკლი, რა პრობლემაა? ხედავ შენ პრობლემას საადმე? აი ესე. აუ ეს კაია გადახვევის თემა, ე? მომეწონა ეს. აღარ მახსოვდა რა ეს იყო. ახე წყალმა როგორ გააჭრა? ე? ნახე ბიჭო ისინიც არიან. ის ნახე ხოველები. ეს ნახე ძენი გამოვე. მე რამდენები მიდივართ ე? ნიტრო არა აქვს ხო? ოკეი. ძალიან გამოვა. ეს ნახე ბიჭო, ნახე. ეს ვიჟენ საორგია. საკმა. არა არა. იდე. მე კეჟა. მე თვითონ დაუჭი პარამეტრები რო აღარ ისახნა საერთოდ. ხო, ეგენი ყველაფერი არა. რა თქმა უნდა, იგუში. მაგრამ ახლა მაგის დრო? ა ოპა. ზამთარი. ოლალა. მაგარი თამაშია ბიჭო. აი ახლა მიხდი რატოევას ება ცასტოს ხოლმე. ოპა. ეხლა კიდე რა გადმოხდეს? არა. ახი, ახი. ეხლა მითნაია რო? ოპა, ნახე როკსტარო, ირაკლი. მე გადავები, ირაკლი. აუ არა, აი რატო არ კაი. ნახე, ესე. ჯიჯი. იმან მოგაცურა? ხო. ხა პროსტავ კი მან მოგაცურა მითხე ხო.
საღოლ გიო. მოიცადე ბიჭო. აა არა, აღარ გადაახვია ბიჭო, ხედავ. ან საძაგერა. აღარ გადაახვია. მე მგონი გავწი ჩეკპოინტს, ხო? კი, რა თქმა უნდა, არა, რა ბიჭო, რა. ხან და ხან ნუბობ ხოლმე და მნდა ვაღიარო ირაკლი. მეგობრებო, ახლა ვიცი დამიწერთ, რომ იცი ეს ანუ ფორზა ხებმაც გადაიღეს უკვე აქეთ იქით, მაგრამ მეგობრებო, როგორც იცი ახლა ყველას თავისი ფორმა გადაღების რაღაც ლაპარაკის და ასე შემდეგ, ახლა უნდა მიწერთ სანკას უმანაც გადაიღო და შერაღატო იყო და ასე შემდეგ, მეგობრებო. ხო ესე აი კაკა ფინს ხონდა კონდეს. კი. ეს ხონდა ვისი ამბავ ამით, ჩემ გამომწერთან ერთად. ოპა. ლა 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 ლა. არა რა ბიჭო, რა იკოში. ნიტროს დიჟენი არის კიო. ჰა? ნიტროს დიჟენი აქვს მას. არ ვიცი, უნდა კონდეს ეს. თასი არა, აი ეხლა ჩართო მეგობრებო. არ მითამაშია, საერთოდ არ მითამაშია. და მინდა დარბა იმ თქვენთან ერთად. დავამუღამოგიო. დაიგუშ? დრიფტიდან დავამუღამოა. ახი რა მაგარია თოვით ბიჭო. ამით მე მეგობრებო ალბათ სტრიმებსაც გავაკეთებ, რამე ცოტა ისეთ პონჩი რო ვიქნებით, უკვე დრო რო გვექნება და ბევრს ვილაზღანდარავებთ ასე რო თქვა რა. სიას სტრიმებსაც იქნება. სიას მე ხო ღამის სტრიმებს დაიწება ალბათ მთავარია იმენა თქვენი გვერდში დგომა. ჩემო მეგობრებო და ჩემო ყველაფერი გიყვარდა. როგორც ხარ. იქ ახლა მომდეს. ეხლა ესე წავაგეთ არ ვიჩნათ ხო? ეხლა ეს ჩემი ბრალი იყო. ახი, არის აღარ მაძლე სხვა გადავახვიო ირაკლი. ზამბერი გადაახვიო შე. გაიგე? ანუ შენ ზამბერი გადაახვიო. რამდენი შეიძლება გადაახვიო? მე რა ვიცი. 2 1 სა. ალბათ რამე ლიმიტი აქვს. ოპა. ანუ ეს გვანახებს რა თუ რამ ისენია. გადაოც. ანუ შემოდგომა გამოვიარეთ. ხო? ეხლა ზამთარი იყო. წავიდა. კარგია. ნახე რა გიჟიფორდიკოს. ის რომ იმა რა ტოტო. ეს ნახე. ნახე ბიჭო. ვაი, პაკეტკები წავიდა. ეე, ძმა რა ეფშე, დავა. ეს არის გაზაფხო. ირაკლი? ხო, ეგრიგონის. გადი, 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 გადი. დავა, ეხლა ეს უნდა მოვიგო. ბიჭო, ხო არ გადავიჭი. ეს ჩემი, მიდი ლეტო. მიტრო რატო არა აქვს? თუ შეიძლება მიმამიხსნას. გას რეგიორდი ამათ. რა მერ გავასწარი მე თვითონ. ირაკლი ხლა ყურე. შეაგდო, შეასრიალა, შეხედე იქა. ბიჭო ის უკან რისენ დატო უკენია ინტელექტორები. შეშენ. არა? დიგიჟო. არა რა ბიჭო, რა ეს ფორდის სხვა სტილია, ირო ხო გესმის შენ ჩემი. რა სახე გაიძრო მე მგონი კიდეზე. მეტფორსაც თავიჯო. ირაკლი რე საუბრობ ირაკლი. მეტფორს პირ სხვა დიჟენია. ნუ ხლა რა თქმა უნდა, არის. სკაი აი რა კიდე ახლა ანუ შეატარებ. არა, მე ვიძახ გრაფიკულად. ხო, კი, შეიძლება ითქოს, მაგრამ ამასაც თავისხიბლებ, იმასაც დიჟენია როგორ არის, ეგნია. ამასაც თავისხიბლებ, იმასაც თავისხიბლებ. ესენი როგორები დარვიან, ბიჭო. აბა მნახოთ როგორი ტუნინგი ექნება ამას. ახლა ნიტფორს პირს ძალიან მაგარი ტუნინგი აქვს. უუ, ბეიბი. მოგიცურდა. ხო არა, მე ღადავებ და აუ იმან მომაცურა, ბიჭო. ნახე ბა. ცოტა გადავახვიოთ. ცოტა გადავახვიე, გადავახვიე, გადავახვიე. აი ახლა წადი. წავიდა. ეცა რა რატო, რატო, რატო ისახნა? ჰაერში. აი კა. აუ, ნახე თან წინწკლები, რამე ჟენი. ახი, რა ლამაზია, მეგობრებო. იმა თქვენ დაანტრეს. აუ, მოტოს რა, აი მოტოს რა მაჯიბრებს, მაგრამ მოტოს გავასწრებ ამ მანქანე. თუ არ მეღადავები თქვენ. გასწრებ, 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 მიდი. სად გადავა? არა, ახლა რაც უნდა გავაკეთოთ, შენ ხო იცი იგუშ? აი ესე მეგობრულად. ოკეი. ტრაქტორი. ისე ვაირები ნახე. არა, აღარ ავირებსიო. აი ესე. ოღა გასულა მან ბიჭო. არა, არა, მიდი, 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 მიდი. ჰაერში გავასწარი. არ გითხარ არ გავასწარი. ერთად შეხვედით. ოპა. ხლახო საფხულია. რა მანქანები ეწრობა ბიჭო. ო, ემორით იწებ ხო არ მეღადავები ახლა. რომელი თვიწებ ირაკლი? რომელი თვიწებ მითხარი? ამით? აი ამით თვიწებ. წავიდა. აი ეხლა ირაკლი. აი ეხლა მიმიში. ეხლა ნახე, აი პარა ბიჭო, ეს სპორტული მანქანებით ირაკლი ძალიან ბესტია. რა მანქანები დარბია, პროსტა ნახე ღადა ბიჭო. ხი ნახე, ნახე, რას მიქრივარ ირაკლი, გეხოცე. ის რა მიდის ეიქ წყალში? ოუ, ბეიბი. შეხედე ბიჭო. აი ხედა, ხედა. ოპა, ოპა, ოპა. ოპა, შეხედე. ირაკლი.
მეგობრებო, დაალივერე ძალიან გეხოცებით. ეხლა ეს ეს ტრამს მოძ ვეღარ ნახავთ. დაბარა ვიდეო. ეს მხოლოდ 1000 ერთხელ ხდება ხოლმე ესეთი შესვლები. მიდი? ის ნახე საიდან გადადის ბიჭო? ე, არმოსული პონტია ეგ ძმა? სასტავე. ნახე, ირაკლი შეხიდე, გეხოცები, დაალივერე. ფერარი გაიწი ბიჭო. ფურ ხატო. ახე რა კონტროლი იყო მანდ ირაკლი, დააკვირდი? თუ შეამჩნიე კონტროლი ძალიან გეხოცები მითხარი. სასტავი ახლა იმენა ეს კონტროლი თუ შეამჩნიეთ იმენა დამიწერთ გიო კონტროლი შემჩნეულია ბრო კონტროლ გიო ჩაგია რე ქორევე ცუნცო არა ბიჭო არა რა ესეთი სპორტულ მანქანებში იმენა სკილი რა სხვა მანქანებში არა მაგრამ სპორტულ მანქანებში სკილი რა დაკი ვიცი აი გაგიჟდები რა ეს რა დიგელია ახლა ახახტება რა ახახტება ვაფშე ახლა მანქანები გაიჩთნა ბიჭო რა მანქანები ეს ნახე რა გიჟი ეს მაკლარენია უიჭული ხო მაკლარენია გოგო არ გოგო გადმოვიდა მანქანიდან ხო ნახე რა მანქანებია იგუშ ეხლა აქ და რომელს აირჩევდი ე აა პერსონაჟი უნდა ვირჩიო გადილაო ეგ მაგარი გოგო ეს აა ეს ასრა როჟა ულა შემენდაიცი. რა ვიცი? აი ეს. ნახე რა საყვარელია. მ, გაკლი, გაიგეთ ძღომ რა თქმა უნდა. აი ეგ, მით უკითხ. ეს. არა, აი მასა ვირჩი. აი ეს აი ვირჩი, ბიჭო, აი სუპერიორი ვინც არის. ეს? ხო, ახე ჩე. აა. აა იყოს ეს. სალონში შავ, ანუ შავი სალონი თუ ექნება არ გამოჩდები. არა, ქერები, ქერე გოგები მომწონს, ეს იყოს. კი, სე. ესე. ობა. ნუ ახლა მაინც ახლა გოგო ასალობს საჭესთან, ამე რო ლიხაჩოს გოგოს ნახო უფრო კარგი. ეს და თმები უნდა გაისარო გოგო. აუ აკრო იყოს ბიჭო, აი მანქანა გადმოსვლა და ეგეთი პონტი. აუ ეგ ვაში თემა იქნება. ის როგორი იყიცქირება რა. ახლა ა უნდა ვირჩიო თიკა რა თქმა უნდა ეიო მაგრამ თუ ვერ გაასრებ რა ეს ვერ გავასე ხუარ მიღდავდი ირაკლი არა რა თქმა უნდა ირაკლი ამერიკული კუნთები რა თუ დამასაუბარი ოპა ხედე ულალა აუ მაგარი მანქანა ეს როგორი ხორცება თუ პროსტა არ ვიცი შეხედეთ მეგობრებო. დამიწერეთ კომენტარებში თქვენ რომელს აირჩიეთ. კაი, აუცილებლად მაინტერესებს. მოგწევასებათ თქვენს ამერიკული კუნთები, თუ არა? ძალიან ისეთია გიო ეს. აჰა. ნომერი შეცვლილი შეგიძლია, ბიჭო? აა, მოიცადეს როგორ არის? აა, ოკეი. ე ო ქართული ნომრები როგორ არის? მოდი ქართული ნომერი გავაკეთოთ. ჰა. როგორ არის? თუ არა. ვაცა ესე ოდი დავწერთი ეს ახეთ. სად არის? რ. მე დამიწერს იმ კომენტარებში, ეგ მამაჩემის მანქანის ნომერია, ძმაო, რატო დაიწერე? გიგო. კი. აი. ე? დაიგო. აგაც გ, როგორც გეიმს ესეთ პონჩი. აა, ეგეც პონჩი. ვას. აა, ოკეი. ეს. ოპა. ნახე, ნახე, როგორ თვალები თიმულება რულს. იმას რულსაც როგორ წდება. აი, ახლა იწყება თამაში, ძმაო, მე თვითონ. ოპა, აკვარ. აქ უნდა მივიდე? მიცოდე? აა, აქ უნდა მივიდე? ხო, არა? კი. ჰმმ. და მაგათ ეს მანქანა რა ბონჩი მოქვს ისე. ხო, მოფეხი თორ გადავიჯიბრდი რა. ანუ პროსტა გათხოვოს, ხო? ალბათ. წავიდა, ნახე რა გიჟია. ეი. პროზია ფორმოძრავ, გიო. აა, აა, უი, კი, ბიჭო. ჩემი ბრალი იყო. ფოტოზე მოძრავდი მეგობრებო.
ეს ხო აქეთთან არის. და ქუნა მივიდეთ ხო? მოვიდეთ. უკან არის. ხო, მაგრამ უბრალოდ არ მანიშნა იკუშ. როგორ გაი? ნე, აა, აი ბროჟეს უნდა დავეგონკაო, ბიჭო. რა უნდა გააჩრე? ოკეი. მე შევედით. ახი რა გიჟი ჩარგერი მყავს ირაკლი. მან და ინჟინერა. ახი რა ლამაზია ირაკლი. რა ლამაზია, იკა. ატო ნინგე ბიჭო? მაგრამ მაგათ მოგწეს ეგ. არა, ეს პროსტო მოგდო. აი ახლა. ნახე, ახი ძი მანქანები უძრიყო. თემურ გვარაძეო ყურე. აბა. ჩელო. ახე თელი ზასტავა ყოფილა ბიჭო. ზასტავი ესენი მო ისენი არ არიან, ანუ ბოტებია ბიჭების. მას ნახე. ჰედა. ბეიბი. იო, მე ბოტი რო არა ვარ, ხედა მანდ ვაფშე არა ვარ. გადაოფ. ჰა? მე თუ შემოვდივარ. გაიგე? მე თუ შემოვდივარ. გაჩე. ირაკლი, შემო წინ იქნები ახლა სადღაც. არანაირად, არ შეხვდები ვაფშე. აა, მაგრამ შენ ხო არ გაქვს. რა არ მაქვს ბიჭო? ტკლი, მომალაპარაკებ? რა, მე ყველა. შეხედე? ოპ. შეაგდო? I'm sorry. ჩელო როგორი გაქვს როგორი? მე დეკეჟო. დაუდგი. ხნახიკა. შენ თავი ათვალიერე ირაკლი. არანაირად, ადმი, არა ვარ. ეი, ჩე, ნახე, აქ კაცრო ტროლი როჟა, ბიჭო, ნახე როგორ მომარტყა? ო. ნახე როგორ მომარტყა, ბიჭო? ირაკლი არ გაეძოს ქეფოზე. აი, ეგრე ხო და ბიჭო. ნახე, ნახე რა კონტროლია, ბიჭო. ნახე ძმა. შეხედე ირაკლი, დაალივე და გეხუწე. ირაკლი, როცა შემოდის, აი რომ მე მეთამაში, იქ ბოც არტოვებს. არა ხო? შემოდის თავის პროფესიონალს დებს და გადის. ბოტსაც არაც ესენი ბოტებს ტოვებენ და თემო და ჩელო და ნიუ გეიმს და ესე მე ხადავები აკა შენ ხადავობ ახლა იმედია შენ ხადავობ ხო იმედია იმედია შემოდის აგვარებს გადის ანუ ხდები ხო რაცა კი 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 მიდი არა ძალიან ემოციები არ მინდა რის არ დავაწვები ემოციებში ხარ ახლა შენ უძლებ მიდი მიდი გიჟო დედას გიჟო ნახე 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 ირაკლი ირაკლი დაალე ვარა ბაჭო. აუ რა ცუდი დრიფტერი როჟა ყარ ჩემი. აღთვალებული არა ვარ. ნავაღია. ირაკლი ეს ხელი მოგებულია ძმა. აი მენა ეზიზია მოგებული ეზი. ნახე ნახე. ელო შედა თემოს მეგონკავებულია. შევიდა. ვასტა მაჩი. ოპა, აბა. ჩემი პოტირო ოფელიყო. ნახე, მე ექვსი შემოვიდა ჩემი მეშვიდე თემო. დასადებს დადებდა იქ უშემადრო ოფელიყო. ოპა. აი ცადე ის შავის ვისია უჭირ თემას პერსონაჟი ეგ ეს რა პონტი ვა ნახე ტომრაიდერ სურათ რომ მიყენია ის უკა გავარ ამაგ ვარ ადი ეს ნახე იქ რო გადაუყურებს აუ რა მაგრა გააკეთეს იკუშ აა დაი ნახე აქ იმაზე ივსება ლეველები ეკრანზე ისეთი პონტი არ არის აი განო მანქანის გაყიდო გამოყიდო რა ამის შემდეგ არის მაგრამ შემდეგ იმაში რა კი რა პირი ერთი იმაში როგორ გავაკეთებ ვიდეოში აბა დავუკს ხა ძო მაგაზი თდე ყველა პარაკება გვსაუბრება ანა ქია ბიჭო ანა მარია ლუისა მარია ჰმჰ ანუ კონტროლებს გასავის ხა ხო ა კონტროლებს მასავს ან ტუტორიალია ირა ვიდეო ტუტორიალია ჩვენ ახლა მეგორ ამ ნახე რა გიორგია ძმა ხო ხა გუს ზედმედია ირაკლი გეიმსი გეიმსი გეიმი გეიმსი ახ ეს თემო გვარაძეო ბიჭო აბა საათაც აგა ეთე აი რა გააკეთე თუ შეიძლება რომ ამიხსნა ოუ ხუიო რა განიშნა არა რა ძალიან ეპიკური მანქანა ყავს ბიჭო ეს აი როგორ მიხარი რომ ეს მანქანა ავიღე ირაკლი შენ ხოლმე დამოიგე. ახლა კომენტარებში დამიწერები გიო მე მაგალითად აუც ავიღებ ძმა ან მე ფორც ავიღე. მე მართლა დაგიწერენ და ხაი მე შეეცნაუდები. კი. მაგრამ მოდელი ჩატრიფიეთ. აბა ხინა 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 შევიდი. გიორგი ძა დესტინეიშენში შევიდი მაცავთ ირაკლი. დრიფტით უნდა მოხვი. მოდი ისე შევიდი. ან ხვდები? ნახე? მოვედი ელეგანტურად. დავიწყოთ.
Та-та-та-та-та. Мне такое, Арсен, для персонажа сын шоу, цалу, зманеби? Какая дядя шихарги? Зманеби. Музонеби и читеба, и кушта. Гай, гей, музонеби и читеба, да, вообще бы копирайте, чем охота. Да, и вот видай, гела бараги. Цауэ, да, гварадзе, чем на эре, хао, ше джиджи. Се гварадзе, очень ише хэдэ, да. Нахи, нахи, нахи. Жакли. Мирам дэнэ гава, ле, ше ниазр, тика. Вот я бы там ехал, то болло гафуди сагоше. Я бы захар мамут мяюк се гавуди. Ну, за шарма. Хм? Ну, за шарма. Зауд, дикнижу, зауд. Ирак, ле ари дгавс. Эс понтияки нахира кациеч. Тема, гада ице биха ту... Куара, дзе я гвар маури, где ты хламе дашен. Нахи, да. А, давай, давай задни. Сагод, тема. Сагод, ма. Где давай задни, терти, кай, хо. Да, задни укан тема, дрозу, ай. Мега, все. Ай, ес элегантура чевиде, тикош, нахи, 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 А, грипи. Грипи. Метки да грипи. А, ярко так. Ахейка, айка. Чачивару гачаушки. А, састав, ехала маса чауч деби мере. Ашане би дрэпши састав, иро чауч деби да. Дава мугаме б мере нахет квейн, ра. Иха дидрам сату шекпил дебит. Видяше, видяше, видяше. Дрифти да рагаце су шекпил дебит. Мотиха, мотиха. Эбику рагаце ус. Маграм? Канаразда. Кавертобит. Тама. Мотеха, мотеха, где мотеха, Георги? Цавида. Мочиме, ай куда мочиме хочу. Ара-ара, яки чимеба. Ну хурчи мочи. Нахи, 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 нахи. Иракли, шахеде. Тали вере, Иракли. Асы трамми сваган вернахау. Ше агдо, ше асриала. Ой, меда махуаля, лобо водишит бичаби. Биацуа. Ашечер да Иракли, цау сникерса. Сникерса игра масакатуса. Да тхаванда, мы говорим, эс видео арис да спонсоры были сникерс иска. Че эти нет сникерс? Игидр были сникерс. Хигадзу, хатсим чима, ашечер дэт. Цау сникерсат. Сникерс, я гарапер из ван эхла. А мы кашу, ты фейсбук зуда гадай хаде. Доджи. Легари. Дайшин. Аплодисменты. Ирак, шехеди. Ахе, изанги ухе, гикрас. Аба, шехедот. Ау, ес там его, сэр, роукурс. Экран с роукурс, баградам. Кейки, нахе, нахе. Хм, тарагу роукурс. Ну, не срегори, хой, кит. Амоц, мэпс. Ага. Эсэк, састав, яма симбина. Чауч дэпи. Чауч дэпи, джигрула. Да, велаприс, кавикет, тава мукаметра. Ткэнки, не говоребо. Арда гезарот, ერთი ჩემი დიდი თხოვნა იქნება მეგობრებო, თუ მოგეწონათ იმ შემთხვევაში მხოლოდ თუ მოგეწონათ აუცილებლად დაალაიქეთ, დააპაუზეთ ახლა და დაალაიქეთ, მეგობრებო, არდა გეზაროთ. ოუი და. შენი პასპორტებია გიო. აქვს მოწმობა. ხელი ჩამომართვა. ის იმას დაეჭახა თუ რა. დაიკავშირდებიო რა. გაეგიო. ახერა მაგარი ისე. დაიკავშირდები ყავა დავლიო თუ რა, ზამანი. ოპა, ახალი რაღაც გიხსნა, ე. ჯიჯი, გაეგიო. ჯიჯი, ახალი რაღაც გიხსნა. აი, აქ მივიდეთ? აუ, მან ძალიან შორია, ბიჭო. აა, აკაც რაღაცა. თუ ეს აა, ესკო ვითამაშეთ, ხო? აა, ხო, აი, ესკო ვითამაში. ისაც ვითამაში, მაგრამ. აქ უნდა მივიდეთ. ეს ახალი რაღაც მოხდა, აბა წამო, მივიდეთ აქ რა. თუ რა პროსტა გავისი, დავათორი. ხოდა თან ნახოთ რა არის ეგ. მივიდეთ. ოკეი. ერთი სიტყვის მეგობრებო. Ну, расაც ხედავ და მეواسა რა. სამს იმენ აი ძალიან მაგრად გავს სამს. გრაფიკულად ცოტა განსხვავება ალბათ. და ასე სამ მაგარი განსხვავება აქვს თამაში ძალიან. და ასე მე ტუნინგები, აი, საძმო. ტუნინგები, ეგ უკვე როგორ იქნება, არ ვიცი, ნახოთ. ტუნინგები დუჟენია, რამანქანებია. ეს 60-ია, ვიცი. Агас давит, რა დავატუნინგებთ მაგრად. და კიდე არ ვიცი მე რა მანქანებს დავატებით. ერთ-ერთი ამ თამაში რაც არ მომწოს იკუშ. ცირა არის ძმა. რო აი DLC-ები რო გამოდის,
ძალიან ძვირი ღირს, აი ძალიან ძვირი ღირს. აი თქვა გაკეთებენ და ხო. ასე რომ მეგობრებო, როგორც გითხარი, ძალიან დიდი თხოვნა მექნება, აუცილებლად დაალაიკოთ ვიდეოები. აუცილებლად. თორე ხო ხედავთ აი YouTube-ი როგორც უდათ მუშაობს, მეგობრებო, როგორც უდათ, რომ ბევრჯერ არის რომ არც notification-ი მოგდით. Notification. და არც კიდე რა ლაიქებთ ხო? მე ხან თვითონ აცილის ხომ YouTube-ი, ესეთი ოჯახია. ირაკლის ერთ-ერთ ვიდეოს ჰქონდა Tomb Raider-ისას 1800 ლაიკი თუ რაღაცა. მეორე დღეს გავიღვიძეთ, შევედით მეგობრებო და ჰქონდა 400 ლაიკი. ასე რომ აი უბრალოდ რომ ნახოთ თუ რა ძალიან მაგრეთ მუშაობს ეს YouTube-ი. რა ხდება აქ აბა? Capítulo 1. ორა მანქანა გელოდება კიო. Oh my god. აა რა ხეთი მაფიოზა გაეძებს ვარა და today's shoot to getaway scene head over to broadway village we got everything set up there ოპა გუგატი ჟირა მერადავები ამიტომები მოძრაოთ იკა შეხედეთ მეგობრებო აუ ხა უკანა მოიწევა ის უეჭველი ნახე აბა ნახე ვაიმე რახმა აქ ვაიმე რახმა აქ. ოუ შეხედე ბიჭო რა მაგარია იკა. არ დაამტრივი ახლა გიორგი. გადავედი ყანებში მაგრამ არ აუშავა. არა მეგობრებო, ესეთი მანქანები მე არ მინდობა ირაკლი. ეხა დავები ძალიან ის ირაკლი. ძალიან ბევრი ცხენის ძალა აქ ირაკლი. ვერ ვაკონტროლებ ირაკლი. აგვირი აგლეჯა. მიდი გიჟო. ნახე ნახე რა ნახე ირაკლი. შეხედე. მარშულიო. არჩნი ვიო. ჩემი ასო შებაბუკას გაგიკეთე ჩემი რა. მეცადე კაი აქედან და შეხრ ნელავივლი. ხა ვარ კიდე როგორ შევაუყო. საა ნახე ხა კაი კაი შეხრ. ნახე ნახე. სპაუნი. აი ესო ელეგანტი. ნახე რა ელეგანტურად შევედით ა ხა შეხედე რო წალუგაზე ზინ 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 მეცა წალუგაზე ეგა. მოვედ ოუ რა თვალები. თვალები თვალები. აი სულა ის მინიატურა მე თვითონ. ხო არა? ნახე რა ელეგანტურად მოწია. მინიატურა. აი ანა ეს ისიც მაგარი. The hero's been chased by a jet and escapes by jumping through an old windmill. Don't ask. რა ხდება? ბაზრობს. დასკიბე წავედით რა გიო რა? გავა. ერაკლი მომდი ხარ და მოუსმენთ რა სიძახის. აი ეხსვის რომ აქ უნდა გამიუხო უხიო რა. ვიჟენია ისეთ პონტია. წავიდა მიადგი მიადგი მიადგი. აბა წავედით სასტავ. შეხარებინა გიო ბიჭო. სასა მუზონ ბერა მე დიკ ტიკ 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 რა მე ამას უკარც კოპირაითი თუ არ შეგვახუტეს სასტავი ბიჭო არა ძალიან ძალიან სტროგი მანქანაა ბიჭო ერთ პატარა რაღაც და უკვე ცკმუტავს იმას ვეჯიბრები ბიჭო ისტრები და ვეჯიბრები ვარ მე გადავა ბიჭო თავი ხა კარგად თუ იარო სასტავი კარგად თუ იარო თიმენა ჯიბრულად არცხნიო აი ეს აი ძაღამ ცკმუტავდი რა ეხლა ნახე რა მეგობრებო, ხეთ უბრალოდ დამაკვირდით. ბოლო-ბოლო ახლა ბუგატით მოძრაობის ხო არა ხა. სახუმარი კაცი ხო არა რა, კაი რა. ხო შეიძლება. ოტარე რა, ნორმალურად ბესტია პიროვნება იყო. აა. მოგეწონა ეს? ბალახებს როგორ ელეგანტურად გადავედი რა და გადავასრიო, ნახე? რა გადაასრიო? ბუგატი ბალახებს. ეს ცოტა ისეთ მოში. წავიდა. ორთან მივარტყი გარშემო მიჩნიეთ მეგობრებო. კაცკაურ მუზონებს ჩითავს. აბა ეხლა როგორ შეხომ მაგათ მომინტერესებს? ეს რა ყოფილიყო მაგრად შევიდოდი ბიჭო. დაიდა? აი ქუნა გადახდეთ. უნდა გადახდეთ? ბუკალაკა შეკალაკალა შეხედე ბიჭო, ირაკლი. ოპა! ნახი ბიჭო, აუ რა გიჟობა. აქ შენც რა შემოხვალ? უნდა გაგამწყო. ლერე ნახე ზენა გადაობა. უნდა გაგამწყო. ახლა ზმანი გაწვია გიო. აბა, ელეგანტურად ირაკლი. ახლა ზმანი ჩაიცვი, შეკიცოლეს? ალბათო, რა ვიცი. აბა, შეხედა. ნახე, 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 ბიჭო, ნახე. შეხედა თუ დახედა, ძმაო. ანუ, ეკრანში შეხედა რა. დასკიპა. დასკიპა და დასკიპა ირაკლი. ოპა, გადავედა. ორელე. ოლალა. ათი ათასი. ჩეულები არა ჩეულებრივია.
А вы сикида мартла магари икнебода ра. Мы шегидрас маканьдан чамусла да раме. Ан цихили мисцо манканасан рагац егети. Гадаоба икнебода магари да. Опс мекиде рагац. Скиди ахали рагаца ари. Эй, сара. А ой, се вамит наия. Это мы мере с хорами манканас мокцмс, э, икуш. Короче, зма магари тамашия. Ау, залия, Ника. Вот так всё вот так вот там наобнуба, ром видео ещё. Ты цами? Как же я сюда? А, хо, шевасуле, кей. Верти, а, ещё нам он ишнёт. Ай, есть. Нахе? Ай, есть. Ах, это мегобре, да, дожим, господа. Гижи так отдары. Камеры дги. Просто эти рары не васба, ицы. А як это марцхана харазе руарис. Хо, бича игоне шеет сара. Гае. Ану, радвижения, шехедет. Машин, ту марцхину варис моцроба, машин марджуна мхарезе унда იყოს рули. Маграм ак марцхину варис моцроба და მანქანების марцхина мхрдан არიან, ანუ არაჭდება. ხვდები იქა? ხო ხვდები რა სიკუნებს მა? მა, ეგ სამსიცხე ეგრევე. ხო, ხო და ეგ ეგვიჟენია, просто არჭდება რა. აი ეს 4, აი ეს 4 ჯობია 10 თაფიც მომეთ მოკეთ. ხო არა? ხა შენ სამი რა ქონდა მაგიტა ეგ. არა, ანუ შენ ხო ქონდა რა და ხო ხო მაქვს იმ მაგრამ ჯობია, მართლა. ნახოთ ერთ ტუნინგების თემა როგორ არის ეკა. რაც ამ თამაში რაც არ მომწოდა ერთადერთი იყო ის რომ ტუნინგები. არ ქონდა кай ტუნინგები. ანუ რაღაცაი როგორც ორს მთვორის პიცი არის მაგალითად იყო შე რაღაცებს დაუყენებ რამე მაგარ ტუნინგებს რამე არ არისო არ და აი ეგ ცოტა არის არ მომწონდა მინდა გითხრა. გამომიტყდე. შეცვლილი იქნება ტუნინგები. ნახე ირაკლი, განა რამდენი ხემი თამაშობ უკვე და შეხედე რას მოძრაო. შეხედე რას დამყოსი რო უკვე. ხედა. არა, ძმაურა, შეხედე. შეხედე რას მოძრაობ, შეხედე პროსტა გეხოცები რა. ეხლა ეს რომ საათები ითამაშო, შენ წარმოიდგინე რა იქნება. არა, იკა. მოდი აბა შენ დავტესტოთ, მეგობრო. მე პიკური იქნება, ხო? რა თქმა უნდა. ბუნება არის ძალიან მაგრამ ეთი ბიჭო. აი, აი ნახე რა მაგრამ მაგრამ გზეთ გასახლე. იკა. ოპა. ბუნება არის მაგრა გაკეთებული ძმაო. ეს ნახე ბიჭო, რენაუტი. ხო, კანე. აა, ჰელო. ძალიან ცუდად გიცქერი. ნახე რა თმები მაქვს ვარ გადილა. ფორდი თუნა იმოძრაო ნახე. აუ, გიო. ამი? ეხლა ხო იცაც უნდა ირჩიო. აუ, გადილაო, კა. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ეგუშ. სუბარო გიჟი გადარევი. აუ, ნახე რა. ნახე რა ტრაგია, ქიკუშ. გიორგი. მანქანას. აი მე. აი რული რა მაგათ აქვს ამას. აი ეხლა კი. წავედი თე მე მგონი. არა ჯერ. აუ ეს დიდი ფარები არ მომწონს. და მოხსნა. მოხდ მაგათია ეხლა და შეხოვერდა. და მოხსნა მე. ჩახტი გოგონი, ჩახტი RTV-ს მოვგაზოთ. დაშლაზე მიქვი. ოკეი, ბეიბი. აგეი რო შე რო მანქანა გინდა, ე? აგეი. აი მეგობრებო, ჩელოს რო მაგა სუბარუ ყოს იქ უშეს ეგეთი უნდა, ყოს რეალურ ცხოვრებაში. გარი მანქანა. კატი! ნახე, გიჯებია სუბარუ იმენა მაგარივეშია. პირო მე რა ხმა თხოვ ხო? იმას რომ მე რაპორტჩერა, ოკეი. ის სად გადახვიდი? შეხედე ირაკლი. დალივერე? აუ, ჩეკპოინტს არ გაცდეთ, ხო? არ გაცდეთ ჩეკპოინტს. აუ, არ და სტრატეგია კაი იყო შემუშავებული. ძალიან ცუდი იყო სტრატეგია. ძალიან მაგრად ქონდა სტრატეგია შემუშავებული იქა. ჩეკპოინტს გაცდი. მე ჰე, არა? სახლა მასია. დონ? აი მეგობრებო, გეთ სუბარუ. აი რა კაი, oh my god. აი დი, აი თეთრი უფრო. აა თეთრი არა ირაკლი. უნდა იყოს სუბარუ მინისფერი. მინისფერი არა. აა დავარჩე, მაგრამ ხდება. აი ხე ჩელოს როს ნახე რა მაგარი ლამაზია. აა და ამტრია და ანგრია უმანკაჩი. აი და სამკრუკიანი. ეს ძველი სუბარუა. და აი ხლა ხლა ვთამაშო კარგად ირაკლი იყოსიო. შენ მოთმინება საზღარია, კარგია. რა თქმა უნდა, ნიკა. დავაი. შეიძლება იმერო იცხომ, რა ქვია. თემო, დავაი, პაცანი, ნაგიბაი, წავიდე.
თელი ფოკუსი თამაშზე. შენ თუ ახლა ამიდოს უდია. დამიგულე და ამბილე. წავიდა? მოგერმო მაპატეთ ახლა თუ ზამბოს ვერ ლაკლაკე. იორგე და ვაი პაცანი ნაგებაა ზამბოზე ახლა ბიჭო. წავიდა? ეს ძველი სუბარუა. ეს ინდენა თარმ არ მომწონს ეს სუბარუა. რა როა? და ძველი ისა თან ამხელა ისინი სტოპები უკან. ის მეურები მაგრიბია ძალიან შემოსაც. აა უვიდო მანქანები არ არის. არა, უვიდო არ არის, მაგრამ ის შემიძლია მაგარ ლამაზი. აა ეს მოხდა თამასია. მაგარი ლამაზი ძა. კაი ესია ეს. მ. არც პატარა, არც დიდია რა. ნა ხულიგანი მანქანა. იდი. მომოგრათ მოგვიდოდა ისე. ჩაუ, აუ გეხოცები ამ მუსიკებზე. კოპირაიტი არ ჩამახვიდოთ რა. აი რა. ონლაინ შოუები შეხსნე რა. არის მე მგონი რამდენიმე ხელი უნდა ვითამაშო. მე მარტო რო გავახსნე რაღაც ისინი ფესტივალები და მე შევარდგენი. რაღაც ეგეთი პონტია, ძველზე ეგრე იყო. ანუ ძველზე რა სამში. მეგობრებო, ოპა ის მოვაძროთ არ გჭირდება. ლაიქები არ დაგეზაროთ, თქვენი ლაიქები ექნება მეგობრებო აუცილებლად. გავაგრძელებ, ყველანაირად ვეცდები ხომ, აი ყველანაირად რო ხშირად დავდო ვიდეოები, აი გავწყდები იმენა ორად გავწყდები და მაინც დავდი. რაიგუშ? გაგანადგურე მე რო შემოვა. ხო, მე რეიგუშაც შემოვა და მე ნახე ხე ცქმიტავ და ღლიცინება. ანუ მეც ვიყიდე მეგობრებოა ფორზა, შვორზა. ეს ამას არ ანუ არ შევინჩნეთ ეს მეგობრებო. აი ეს რაღაცა თუ გააკეთე და მე რო ჩაგივლი ეგრევე. მე და დავახო უკან ირაკლი. ხორი ეს რა არის? რაღაცა გამოვაგრე შენ. ბიწონა. აი გავაკრე. კენიში მანია. აი ახლა შეხვიდე რომ არ შეეხო არაფერს. აი არ შეგეცდი ახამდე. ისაკი თუ დაუნდა დაუნდა მოხმო. დაუვა მოარი. ხობა? თამა მეგობრებო ახალი თამაში ყოველთვის 1-2 საათი მაინც უნდა ითამაშო მინიმუმ რომ იმენა დაამოღო. კონტროლები, ყველაფერი. საერთოდ რა? აჰა. მოგინდა მოვიგე ირაკლი. აი მაიმუნებაც კმუტაობაში მოვიგე. დარტი. არ გადავ იმას რომ სუ გოგოები რო არის, ანე. აუ ეს მე ვასება, ბიჭო, აი ეს რა დადგება და უყურებს ხოლმე ეკრანში. ეგრე, okay? აჰა, 10000. მოგცა ორ ლეველზე გადავედი, ირაკლი. წარმოგიდგენი. და ხოდი გამდენი ხარ. მელაზღან და რავები. აუ ნეტაკ დიდი ის დიდი გზა თუ არის, ე. ეს სამში რა იყო, არ ვიცი რა. აი რა ქვემს გზას არ მახსოვს. აა უყურეს ტრიალ, ახაც ტრიალდება ირაკლი. აუ მანქანა გეხუწები. აა ზმანები ჩამოდისი. არა ეს მინდა მანქანა ბიჭო, ჩერულეტი მინდა და. აი მე გადავებით. აა ზმანები ჩამოგდის ბიჭო. ზმანები ჩამოდიოდა ნახე და ახალი კიდე რაღაც გაგხსნა მეგობრებო. მაგრამ ამას უკვე გავაკეთებ შემდეგ ვიდეოში შემოგარგებო. ასე რომ აბა თქვენიცით არ დაიშურეთ სუბარუ მოგცა ირაკლი მეგონი სუბარუ არ დაიშუროთ მეგობრებო ლაიქები აუ აგი შენ ნომერი იო რა თქმა უნდა ეგა შეხიდე დრონი აქვს ნეტა წამეთ აუ არაფერი არა მაქვს ოფში ასახსნელი გაქვს ირაკლი არაფერი არა მაქვს საერთოდ მეგობრებო ნახე ნუ ამ წუთას დავიწყა წუთას დავიწყდა ამეთ ახლა აფე ამიქნება ეს არის Okay, არის ცარიეს, ყველაფერი რამე. ერთის თუ მეგობრებო, დღეს ჩვენ აქ უნდა დაგემშვიდობოთ. თუ მოგეწონათ ვიდეო, და ლაიქეთ, და კომენტარეთ და შეხვდებით მომავალ ვიდეოში. აბა, ეცას და. ჩაო, ჩაო. ჩაო. ახი, კაი, კაი, შეხედე. შევიდე, შევიდე, შეასრულე. თავზე დავიყარე ყველაფერი.